ჩვენ როგორც უნივერსიტეტის პროფესორებს, საგანმანათლებლო სისტემის წარმომადგენლებს არა გვაქვს უფლება, რომ ამ პროცესებს შევხედოთ მხოლოდ როგორც ვიწრო სამართლებრივი სახით. ამ კუთხით შევხედოთ, იმიტომ რომ ჩვენ რაღაცნაირი ხიდი ვართ წარსულს, თანამედროვეობასა და მომავალს შორის და ამიტომ იმ ადამიანების მიმართ, ასე ვთქვათ, ჩვენი დამოკიდებულების ჩამოყალიბების დროს, ვინც აი მარინა ხატიაშვილის ოჯახზე ფაქტობრივად ტერორისტული თავდასხმის ცენტრი საკუთარ თავზე გადმოიტანეს და არავინ არ ამბობს, რომ მათ არ ჩაიდინეს დანაშაული. უბრალოდ ჩვენ არა გვაქვს უფლება, რომ ტოლობის ნიშანი დავსვათ რკინისა და შუშის დაზიანებასა და ადამიანის დაზიანებას შორის, ხო? იმ სიტუაციაში, როდესაც მათ დაინახეს, რომ ადამიანებს ადგებოდა სერიოზული ზიანი, ძალადობდნენ ადამიანებზე, ამათ რაც მოიფიქრეს იმპულსურად იყო სწორედ ეს, რომ მათ საკუთარ თავზე გადმოეტანათ ეს, ასე ვთქვათ, ძალადობის ცენტრი, თუ შეიძლება ასე ითქვას, ხო? ამიტომ არ შეიძლება შევხედოთ მხოლოდ ვიწრო სამართლის კუთხით ამას და უნებრივია, რომ ჩვენ უნდა დავიცვათ ეს ადამიანები და უნდა მოვითხოვოთ მათი თავისუფლება. ისევე როგორც მოსამართლეს, როგორც ასე ვთქვათ, სასამართლო ხელისუფლების წარმომადგენელს, საკუთარი ვერდიქტის და საკუთარი გადაწყვეტილების მიღების დროს არ აქვს უფლება, რომ მხოლოდ ბუკვალური სამართლით, ანუ კანონით, მხოლოდ დაწერილი კანონით სარგებლობდეს. ის აუცილებლად უნდა სარგებლობდეს ეგრეთ წოდებული შინაგანი რწმენით და აქედან გამომდინარე აკეთებდეს მის დასკვნას, ხო, გადაწყვეტილებას. ამიტომ ბუნებრივია, რომ მოსამართლე არ არის მხოლოდ სასამართლო ხელისუფლების მხოლოდ კანონის წარმომადგენელი. მისი შინაგანი რწმენით სარგებლობის დროს მას ეს ვერდიქტი გამოაქვს როგორც მოქალაქეს, როგორც ადამიანს და როგორც მოაზროვნეს, ხო, რომელიც იხედება ცოტა შორს აი ამ დანაშაულის ჩადენიდან, ხო? ამიტომ მე ვფიქრობ, რომ რა თქმა უნდა, პროფესორებიც და უნივერსიტეტიც უნდა იყოს უფრო აქტიური ამ საქმეში, იმაში, რომ ეს ადამიანები განთავისუფლდნენ და ასევე სასამართლო ხელისუფლებამაც ამ საქმეს უნდა შეხედოს უფრო სრულფასოვნად, რომ როგორც სამართლისა და სამართლიანობის ერთობლიობას, ხო? სხვანაირად ყველას გვექნება განცდა, რომ ეს ადამიანები ისჯებიან უსამართლოდ და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ასევე პროფესორების და საგანმანათლებლო სისტემაში მომუშავე ადამიანების სოლიდარობა მათ მიმართ და ერთმანეთის მიმართ არის ძალიან მნიშვნელოვანი. ისტორიულად ზოგადად ჯავახიშვილის უნივერსიტეტი არ არის მხოლოდ საგანმანათლებლო კერა, ხო? პოსტსაბჭოთა ეპოქაში ეს ადგილი ყოველთვის იყო, შეიძლება ითქვას, ქართული საზოგადოების სინდისის ადგილი. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ნებისმიერ პოლიტიკურ სამოქალაქო პროცესში უნივერსიტეტს ჰქონდა თავისი პოზიცია, პროფესორებს ჰქონდათ თავიანთი პოზიცია და ეს პოზიცია როგორც გითხარით, არ ემყარებოდა მხოლოდ ვიწრო სამართლებრივ ხედვებს. ემყარებოდა სწორედ სამართლიანობას, პოლიტიკურ მნიშვნელობას, ამა თუ იმ სოციალური თუ პოლიტიკური მოვლენის და რა თქმა უნდა, იხედებოდა ყოველთვის წინ. ხო, ეს პოზიცია ყოველთვის მიმართული იყო მომავალზე და ამიტომ აქედან გამომდინარე მე მიმაჩნია, რომ პროფესორებს უფრო გამოკვეთილი, უფრო სამართლიანობაზე და მომავალზე ორიენტირებული პოზიცია უნდა ჰქონდეს. მე ვიცი, რომ 60 პროფესორმა, ეხლა არ ვიცი ზუსტად რა პროპორციაა ჯავახიშვილის უნივერსიტეტებსა და ილიას უნივერსიტეტის წარმომადგენლებს შორის, თვითონ სასამართლო პროცესებე წარადგინეს მათი შუამდგომლობა, რომ ჩარეულიყვნენ რაღაცნაირად ამ პროცესში, ხო? მაგრამ როგორც ჩანს, კი არა, მოსამართლემ არ გაითვალისწინა ეს, რომ ამ ადამიანებს არ აქვთ არანაირი კონფლიქტი, ისინი არ არიან საზოგადოებისთვის საშიში ადამიანები და პირიქით აკადემიის წარმომადგენლები არიან, ხო? ასევე მე სრულიად წარმოუდგენლად მიმაჩნია და რაღაცა მინდა ვიფიქრო, რომ ჭორია, რომ უნივერსიტეტი უფრო ფიქრობს თავის პროფესორზე, ვიდრე ვთქვათ სხვა უნივერსიტეტის პროფესორზე, ეს პოზიცია ჩემთვის არ არის, ასე ვთქვათ, სამართლიანი. მე ვფიქრობ, რომ ჯავახიშვილის უნივერსიტეტს, ისევე როგორც სხვა ნებისმიერ უნივერსიტეტს, თუ ის ლაპარაკობს
ამ ადამიანების განთავისუფლებაზე არანაირი განსხვავება არ უნდა გააკეთოს ამ ორ ადამიანს, გიორგი ხასაიასა და აკაკი ჩიქობავას შორის. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ბრძოლა თავიდან დავიწყეთ კანონშემოქმედების კუთხით. ამ ვალაუვალობისა და გამოსახლების პრობლემასთან დაკავშირებით ეს ინიციატივა შევიტანეთ ჩვენ. შემდეგ ბატონი კახა კუკავას სამართალმცოდნეთა ჯგუფმა მოამზადა ეს ცვლილებები და ჩვენ მხარი დაუჭირეთ და შევიტანეთ. ნულოვანი რეაქცია იყო ამასთან დაკავშირებით. აქამდე მე მქონდა ინიციატივა, რომ თვითონ კანონშემოქმედებს, ანუ პარლამენტარებს შევთავაზეთ, რომ მათ შეემუშავებინათ კანონი, ერთადერთი პასუხი გამოგვიგზავნეს მაშინ, რომ რატომ ჩვენო თქვენ დაწერეთო, თქვენ იცითო ეს პრობლემაო და შემოიტანეთ ინიციატივაო და რა თქმა უნდა ეს იყო სრულიად ფორმალური პასუხი, იმიტომ რომ საკანონმდებლო ცვლილების ინიციატივის შემთხვევაშიც მათ არანაირი პოზიცია საერთოდ არ უპასუხიათ. ასევე ჩვენ გვინდოდა აღმასრულებელ ხელისუფლებასთანაც დიალოგი, სამჯერ შევიტანეთ მე და მარინა ხატიაშვილმა პრემიერ-მინისტრის სახელზე კანცელარიაში განცხადება, მხოლოდ იმ მოთხოვნით, რომ ის ჩვენ შეგვხედროდა. მოკლედ რაღაცა ჯგუფს, რომელსაც ამ პროცესთან დაკავშირებით რეალური სურათისა და საკანონმდებლო სურათის შესახებ ჰქონდა წარმოდგენა და რომ გვესაუბრა რა ამ მასშტაბზე, ამ პრობლემის მასშტაბზე, იმიტომ რომ ეს მართლა მასშტაბური მოვლენა არის, რა თქმა უნდა, არის სამართლებრივი პრობლემებიც, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ მევახშეობა აკრძალულია, მევახშეობა მაინც არსებობს, არის რაღაცა მახინატორული სქემები, რომელიც მოქმედებს და ეს სქემები გაშიფრულია. მე ხლა ვერ დავიჯერებ, რომ პრემიერ-მინისტრმა ამის შესახებ არ იცოდეს, მაგრამ თვითონ ფაქტების შესახებ ინფორმაცია და ასე ვთქვათ, ის სრულიად დეჰუმანიზებული გარემო, რომელიც არსებობს გამოსახლებებთან დაკავშირებით, ჩვენ გვინდოდა დამატებით გვესაუბრა. ყოველ შემთხვევაში აღმასრულებელი ხელისუფლების პოზიცია გვცოდნოდა. საკანონმდებლოს პოზიცია ვიცოდით უკვე, რომ ჩვენ უნდა შეგვეტანა და შეტანის შემდეგ აბსოლუტური, ასე ვთქვათ, დუმილი იყო ყველა პოლიტიკური ძალის მხრიდან, რომელიც ამჟამად არის პარლამენტში. და აღმასრულებელი ხელისუფლების მხრიდანაც ასევე იყო დუმილი. ამიტომ ეს 23 იანვრის ამბავი აბსოლუტურად მოსალოდნელი იყო, იმიტომ რომ ამ სრული იგნორირების პირობებში უკვე იყო ერთადერთი სცენარი, რომ მარინას გამოასახლებდნენ და ასევე იმ ადამიანებს, ვისი გამოსახლებაც იყო, ასე ვთქვათ, ჩანიშნული. თქმა უნდა, ეხლა მაიას ვესაუბრე მე, რომლის გამოსახლება იყო 25-ში ჩანიშნული და მითხრა, რომ სრულიად გულწრფელად ვამბობე, რომ გამოვესახლებინე, აი მირჩევნოდა კიდეცო, იმიტომ რომ ეს არის პერმანენტული წამება ამ ადამიანების, ხო? მარინა 2018 წლიდან არის, როცა ჩვენ პერმანენტულად ელოდები, რომ აი ეს გამოგაგდებენ შენი ერთადერთი საცხოვრებლიდან და იგივე დღეში არის ყველა ადამიანი, ხო? როგორც ექსპერტები ამბობენ, დაახლოებით 12,000-მდე ადამიანს აქვს დადებული მსგავსი ხელშეკრულება. რაც 90% ალბათობით ნიშნავს, რომ მათ გამოასახლებენ. რაც ასევე ნიშნავს იმას, რომ როცა სახელმწიფო ამ სქემებს მფარველობს, ეს იმას ნიშნავს, რომ ეს ხელშეკრულებები იდება არა იმისთვის, რომ სესხი გასცენ ამ ადამიანებმა, არამედ იმის, რომ ჩაიგდონ კერძო საკუთრება ხელში. აი ამიტომ არის ეს პრობლემა ძალიან საყურადღებო და ძალიან მნიშვნელოვანი და აბსოლუტური დუმილია. თან ეს სქემები შესწავლილია, უკვე არსებობენ ადამიანები, ადვოკატები, რომლებსაც უკვე აქვთ საექსპერტო ცოდნა ამ საკითხთან დაკავშირებით, ანუ იციან ნიუანსები, ეს მევახშეები როგორ მოქმედება. მთელი ყურადღების გადატანა გიორგიზე და აკაკიზე, ეხლა როგორც რაღაც დემონებზე, რომლებიც სახელმწიფო შეებრძოლნენ, ეს უბრალოდ ისეთი უსამართლობა არის, რომ ამის წინააღმდეგ ნამდვილად ყველა საღად მოაზროვნე მოქალაქემ და მოქალაქემ, რომელიც ორიენტირებულია სამართალზე და სამართლიანობაზე, ხმა უნდა ამოიღოს. და უნივერსიტეტის თანამშრომლებმა, ანუ პროფესორებმა, ადამიანებმა, რომლებიც მსახურებენ ჭეშმარიტებას, ცოდნას, რომლებიც ორიენტირებული არიან მომავალზე, ხო? აუცილებლად უფრო აქტიური მონაწილეობა უნდა მიიღონ ამ უსამართლობის წინააღმდეგ.